Hrvიანი დაბრუნდა ეთერში. მურმან დუმბაძე საქართველოს პარლამენტის წევრი არის ჩვენთან პირდაპირ ეთერში. საომშვიდობისა ბატონო მურმან, მადლობა რომ მიღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თქვენ აჭარი დამბრძანდებით და მინდა პირველ რიგში კითხოთ იმ ახალი პოლიტიკური ესე ვთქვათ აქტივობის შესახებ, რომელიც თქვენს რეგიონში შეინიშნება, მილიარდელი ლეონიდ ჩერნოვეცკი აპირებს საქართველოში პოლიტიკაში მოსვლას. მან უკვე სახელით შეარჩია ბედნიერი საქართველო, ასე ერქმევა მის პოლიტიკურ გაერთიანებას. როგორ აფასებთ მის ამ სურვილს და იცნობთ თუ არა საერთოდ მას რეგიონში? ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის, მოგესალმებით. სამწუხაროდ მე არ მქონდა საშუალება რომ მისი ლაპარაკი რამდენადაც ვიცი თქვენ ჩაგერთოთ. ის პრაქტიკულად უკანასკნელი წლების განმავლობაში ცხოვრობს ქალაქ ქობულეთში და აკეთებს საქართველოს სახელმწიფოსათვის ძალიან სასარგებლო საქმეს. მას აქვს ასე ვთქვათ სოციალური პარტნიორობის ფონდი მისი მეურვეობის ქვეშ და განსაკუთრებით ქობულეთში დედაქალაქში სხვაგანაც ის მეურვეობს იმ ბავშვებს, რომლებიც ასე ვთქვათ შეჭრილებული არიან. მე მასთან შეხება პირადად კონტაქტი არ მქონია, მაგრამ ერთი გადაკვეთა მოხდა იმ საქმის გამო, რომ რამდენიმე ხნის წინ საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროში გააკეთეს განცხადება იმის თაობაზე, რომ ლეონიდ ჩერნოვეცკი მოქმედებს კერძოდ ქობულეთში კანონის მიღმა, ის მზრუნველობს იმ ბავშვებს, რომელიც ასე ვთქვათ მისი საქმიანობა ამ შემთხვევაში კანონით იყო აკრძალული. მე დავინტერესდი ამ საქმით, მივედი, გავეცანი, ნახე ადგილზე შევისწავლე ეს საკითხი, უნდა გითხრათ, რომ თავი წარმოუდგინე როგორც იაპონიაში, დაახლოებით 50 ბავშვი საკუთარი მასწავლებლებით სრულ პანსიონს თავაზობს. ეს არის კვება, ეს არის ჩაცმა, ეს არის სკოლაში გადაადგილება, ეს არის დამატებითი მასწავლებლები, დამატებითი მეცადინეობა, ყველას ნოუთბუქი, მოკლედ ძალიან კარგ საქმიანობას ეწევა ამ მიმართულებით და მე როგორც ქველმოქმედი უნდა გითხრათ, რომ მისი საქმიანობა აი ამის შემდეგ დავინტერესდი, შევისწავლე და ამ თვალსაზრისით მას ნამდვილად ძალიან ღირსეული საქმის კეთება უწევს საქართველოში და მე მხოლოდ მივესალმები ამ გადაწყვეტილებას. რაც შეეხება მის პოლიტიკურ აქტივობას, საერთოდ მე პოლიტიკაში დიდი ხანია ვარ და უფრო მეტად ის ადამიანები არ მომწონს, რომელიც ამბობს, რომ მე არ მაინტერესებს პოლიტიკა, მე არ მაინტერესებს მოქალაქეობა და ასე ვთქვათ საკუთარ ნაჭუჭი არის ჩაკეტილი და საკუთარი ნაჭუჭი ცხოვრობს. ლეონიდ ჩერნოვეცკის გადაწყვეტილებას, რომ ის შემოვიდეს პოლიტიკაში, მან გამოიჩინოს სამოქალაქო აქტიურობა, რომ მან საქართველოს სახელმწიფოსათვის უფრო მეტად გაიღოს თავისი შესაძლებლობები, საქართველოს მოსახლეობას შეთავაზოს თავისი პროგრამები. მე ვფიქრობ, რომ ეს არის მისაღები, მით უმეტეს, რომ საქართველოში პოლიტიკური ველი საკმაოდ მოშიშვლებულია, საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა არ ცნობს ყოფილ ხელისუფლებას, ნაციონალურ მოძრაობას, არ ცნობს დღევანდელ მთავრობასაც, ის ამბობს 60-70%, რომ ელის ახალ პოლიტიკურ ძალას და არ არის გამორჩეული, რომ საქართველოს მოსახლეობისათვის ბედნიერი საქართველო, რომელიც დაანონსა ბატონმა ლეონიდ ჩერნოვეცკიმ, აღმოჩნდეს ის ადგილი, ის პოლიტიკური პარტია, რომელიც საქართველოს მოსახლეობის გულებამდე მივიდეს. ეხლა ყველაფერი დამოკიდებულია, ვინ შემოიკრიბებს, რა ძალებს შემოიკრიბებს, როგორ განვითარდება, პროგრამულად როგორ განავითარებს. აი ეს ყველაფერი არის ბუნებრივია, გასაკეთებელი ტექნიკური საქმეები, ძალიან რთული, შრომატევადი საქმეები, საკადრო პოლიტიკის საქმეები, მაგრამ მე მინდა რომ ვუსრულო მას წარმატება ბუნებრივია. ბატონო მურმან, მე მგონი სწორად მოგაგენით, მე მგონი პირველი მსურველი მის გაერთიანებაში გაწევრიანების გიპოვეთ, იმდენად პოზიტიურად აფასებთ მის საქმიანობას. იყო რა იმე ტიპის შემოთავაზება თქვენი მხრიდან სურვილი? არა, უნდა გითხრათ, რომ მე მაგონდება მისი მერობის პერიოდში, საერთოდ უკრაინა ჩვენთან მეზობელი ქვეყანაა, ჩვენ მოძრაობთ, ვიცით უამრავი მეგობრები და ნათესავები გვყავს ამ ერთი მეორე სახელმწიფოში. მე მაგონდება მისი მერობის პერიოდში, ასე ვთქვათ, უფასოდ გადმოცემული მიწა საქართველოს სახელმწიფოს საელჩოსათვის ქალაქ კიევში. მე მაგონდება მის მიერ გაწეული შრომა და დანახარჯი შოთა რუსთაველის ძეგლის დადგმისათვის ქალაქ კიევში ერთ-ერთ საუკეთესო ადგილას. მე მაგონდება მისი პროპაგანდები, იმიტომ რომ მე პირადად მას არ ვიცნობ, მაგრამ თითქმის 30 წლის განმავლობაში და ვიდრე ის დეპუტატი იყო, ვიდრე ქალაქის მერი იყო, მას სრული ცნობადობა აქვს უკრაინაში და მე მაგონდება მისი ასე ვთქვათ ქართველობისა და საქართველოს სახელმწიფოს მიმართ მისი პოპულარიზაცია. ეს ყველაფერი მაგონდება და აქედან გამომდინარე მის საქველმოქმედო საქმიანობას მე უკიდურესად დადებითად ვაფასებ. კიდევ ერთხელ ვამბობ, როგორ გადაიზრდება მისი საქველმოქმედო რეიტინგი პოლიტიკაში, ეს უკვე ცოტა რთული საკითხია, ეს არის
მომავლის საკითხი, მაგრამ მე აქაც მინდა რომ მას მოსურვო წარმატებები. პოლიტიკურად ითანამშრომლობდით მასთან? ეხლა ეს შეკითხვა ბუნებრივია მე ველი ამ შეკითხვას უნდა გითხრათ რომ პოლიტიკურად მე თანამშრომლობ ყველა პარტიასთან ვინც საქართველოს სახელმწიფოს გამოადგება ვინც საქართველოს მოქალაქეს დაპირდება ვინც სიგარების შეამცირებს ვინც პროგრამებს დაწერს და საქართველოს მოსახლეობას მაქსიმალურად არა მე საერთოდ მინდა რომ ჩემი საქართველო იყოს ბედნიერი საქართველო და ნებისმიერი ადამიანი ვინც ზრუნავს რომ საქართველო იყოს ბედნიერი მე ბუნებრივია მას მხარს დავუჭერ. ბატონო რომან გაქვთ თუ არა ინფორმაცია რა ტიპის პოლიტიკოსები ესწრაფიან მის გაერთიანებაში შესვლას ან მისთან აქვს მას კომუნიკაცია ვინ იქნება მასთან ერთად რეგიონში თუნდაც არ ვიცი მე რამდენადაც მახსოვს ეს იყო რამდენიმე დღის წინ 6-7 დეკემბერი როცა მან დაანონსა ერთ-ერთ შეკრებაზე რომ ის პოლიტიკურ პარტიას დაარსებდა მე ამ დღიდან მოყოლებული ბუნებრივია მივაქციე ყურადღება იმ ასე ვთქვათ საინფორმაციო საშუალებებით რაც ვრცელდება მასზე ინფორმაციები გადავამოწმე კიდევ ერთხელ დავაკვირდი არაფერი თქმა არ შემიძლია ეს არის ყველაფერი დამოკიდებული მასზე დამოკიდებული იქნება იმ გუნდზე რომელსაც ის შეარჩევს მე ვფიქრობ რომ საქართველოს პოლიტიკური ველი კიდევ ერთხელ ვიმეორებ საკმაოდ მოშიშვლებულია იმისათვის რომ ახალმა პოლიტიკურმა პარტიამ ფრთები გაშალოს საქართველოში რეალურად ამის შესაძლებლობები არსებობს მით უმეტეს რომ არ არის დასამალი პოლიტიკურ პარტიას ორგანიზებულობას ორგანიზაციას საკმაოდ დიდი ფინანსები ჭირდება ამ ფინანსური უზრუნველყოფის გაღება მას შეუძლია მით უმეტეს რომ ის ასე ვთქვათ გამოცდილია საპოლიტიკო საქმიანობაში და კიდევ ერთხელ ვამბობ რომ ნებისმიერი ადამიანის მსვლელობას რომ საქართველოს მოსახლეობას დაეხმაროს, შეეხიდოს, ის არის სრულყოფილი მოქალაქე საქართველოს უნდა გითხრათ რომ რამდენადაც ჩემთვის ცნობილია ის რამდენიმე ხნის წინ საქართველოს მოქალაქე გახდა ოფიციალურად, ანუ ის არის საქართველოს სრულყოფილი მოქალაქე და მას სრული უფლება აქვს რომ განაცხადოს პოლიტიკური ამბიციების შესახებ საქართველოში. ბატონ მურმან, ასეთ შეკითხვა. ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც დიდი ფინანსური რესურსების მქონე პირები ცდილობენ და ახერხებენ პოლიტიკაში მოსვლას. იყო რამდენიმე შემთხვევა ასეთი ქართულ პოლიტიკაში გაამართლა იმ შემთხვევებმა მე არ ვიტყოდი რომ ასე მიუხედავად იმისა რომ მე დღევანდელი ხელისუფლების ოპოზიციაში ვარ და ამ ოპოზიციაში ძალიან მალე წავედი მე არ ვიტყოდი რომ ის ხელისუფლება რომელიც იყო მანამდე ნაციონალური მოძრაობის სახით არ იყო ასე ვთქვათ კონკურენციის წესის დასამარცხებელი ბიძინა ივანიშვილს ვერავინ ვერ წაართმევს 2012 წლის 1 ოქტომბერს ეს არის გამორიცხული ის მოვიდა ძლიერი ბიზნესმენი ძლიერი ქველმოქმედი ასევე ბიძინა ივანიშვილი მაგრამ სამწუხაროდ დავცილდით იმის გამო რომ უამრავი დანაპირები რომელიც საქართველოს მოქალაქეების მიმართ გასცა საქართველოს სახელმწიფოში არ სრულდება და ბუნებრივია მე წავედი ოპოზიციაში მაგრამ 2012 წლის 1 ოქტომბერი გამართლებულია იმ თვალსაზრისით რომ ნაციონალური მოძრაობა უნდა დამარცხებულიყო და დამარცხდა კონკურენციის თვალსაზრისით სხვათა შორის ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ვერავინ ერთ-ერთი პოლიტიკოსი ვერ ამბობდა რომ საარჩევნო ყუთებთან საარჩევნო ბიულეტენით საქართველოს მოქალაქეების არჩევანით შევძლებდით ჩვენ ნაციონალური მოძრაობის დამარცხებას და ბიძინა ივანიშვილმა ეს შეძლო და 2012 წლის 1 ოქტომბერს უფასებ ანუ მე ვამბობ რომ წინ გადადგმული ნაბიჯი არის ამ თვალსაზრისით თუმცა ეს არ ნიშნავს რომ ჩვენ უნდა გავჩერდეთ პოლიტიკურ ველზე გამოჩნდება ახალი პოლიტიკური პარტიები გამოჩნდება ახალი ალიანსები გამოჩნდება ახალი კოალიციები გამოჩნდება ახალი მხარდამჭერები ბუნებრივია დინამიკაა განვითარება არაფერი არ უნდა გაგვიგვიდეს კიდევ ერთხელ ვამბობ სრულყოფილ მოქალაქეს საქართველოს მით უმეტეს რომ ადამიანს რომელსაც პოლიტიკაში ბევრი რამ გაეგება იმიტომ რომ ის რადას წევრი იყო რამოდენიმეჯერ ორჯერ კიევის მერი იყო და ეს თითქმის საქართველოს სახელმწიფოს ტოლი რაოდენობის ამომრჩეველი ირჩევდა მასაც მერად ბუნებრივია მას პერსპექტივები პოლიტიკაში აქვს. ბატონ მურმან რაც შეეხება კიდევ ერთ საკითხს რომელიც აქტუალურია რომ დავანებოთ ჩერნოვეცკის თავი ალეკო ელისაშვილის ჩვენება რა შთაბეჭდილება გრჩება თქვენ გჯერათ ამ კონკრეტული მოქალაქის თუ არ გჯერათ განიხილავთ ამ პრობლემას როგორც პრობლემას თუ ფიქრობთ რომ გადაჭარბებულია მისი მხრიდან გაჟღერებული საკითხები ეს ალეკო ელისაშვილზე მკითხე კარგად არ მისმის ალეკო ელისაშვილის მიერ გაჟღერებული ინფორმაცია
უნდა გითხრათ რომ ჩვენ პატივი უნდა ვსცეთ ინსტიტუციებს. რახან პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან არის შექმნილი შეწყალების კომისია და ამ კომისიაში არის არჩეული ადამიანები, უნდა ვსცეთ. აი მე მაგალითად პირადად მე როგორც საქართველოს პარლამენტის წევრს და ვიცე-სპიკერს მინიმუმ 10-15 წერილი მაინც მექნება გაგზავნილი შეწყალების კომისიაში, მაგრამ ეს ოფიციალური წერილი, ოფიციალური განაცხადი, როცა ოჯახი მოდის პატიმარი, როცა მისი ადვოკატი მოდის და მთელი დოკუმენტაცია მოაქვს იმისათვის, რომ მე ასე ვთქვათ, უთანაგრძნო, უშუამდგომლო შეწყალების კომისიაში რომელიმე მოქალაქეს, რომელსაც შესაძლებელია ზოგჯერ არ ვიცნობ კიდეც, მე ვალდებული ვარ, რომ კომისიაში, მაგალითად მე ვადასტურებ, რომ რამდენიმე ალბათ 15-მდე შეწყალების კომისიაში 15-მდე წერილი გაგზავნილი მაქვს, მაგრამ ინსტიტუციას ისე უნდა ვცეთ პაწიმი, რომ ამას შემდეგ ტელეფონის ზარი, ამას შემდეგ ყურში ჩურჩული აღარ ჭირდება, ჩვენ უნდა ვენდოთ შეწყალების კომისიას და კომისიამ უნდა მიიღოს დამოუკიდებელი გადაწყვეტილება. თუ საქართველოს პარლამენტის წევრი მოქმედებს კანონის მიღმა, თუ საქართველოს პარლამენტის წევრი დამატებით ზარებს ახორციელებს, თუ საქართველოს პარლამენტის წევრი პირადად ხდება შეწყალების კომისიის წევრებს და დამატებით ავალდებულებს შეწყალების კომისიას, რომ ასე ვთქვათ, დამატებითი ზრუნველობა გამოიჩინოს მოცემული შეწყალების თხოვნის მიმართ, მაშინ ბუნებრივია ეს არის მისი სადეპუტატო უფლებამოსილების გადაჭარბება და მე ალიკო ელისაშვილს ვთხოვ, რომ ეს უფრო გაახმაუროს ეს საქმე და პროკურატურასაც ვთხოვ, რომ ეს ადამიანები ბუნებრივია მოქმედებენ კანონის მიღმა და ასეთი ადამიანები აუცილებლად უნდა დაისაჯოს. კანონის მიღმა ქმედება არის დასჭადი საქართველოში და ყველამ უნდა დაიმკვიდროს საკუთარ თავში ეს აზრი. ასე რომ მე ალეკო ელისაშვილის სამოქალაქო აქტიურობას მივესალმები ამ თვალსაზრისითაც. ბატონ მურმან, თქვენ თუ გსმენიათ ასეთი ფაქტების შესახებ, ურმოკრით მაინც, რომ ან შეწყალების კომისიის მეშვეობით ან პოლიტპატიმრების თემასთან დაკავშირებით ვინმე ცდილობდა ფინანსურად გაძლიერებას, ასე ვთქვათ, ვინმე გრთამების საშუალებით ცდილობდა, ვთქვათ, ამ პროცესში ვინმეს დახმარება. გსმენიათ მსგავს? ეხლა არა, რო გითხრათ, რომ ეხლა საქართველოს პარლამენტში ორივე მხარეს 150 წევრთან ნორმალური ურთიერთობები მაქვს, ნაციონალურ მოძრაობასთანაც, უმრავლესობასთან, პირად ურთიერთობებში ასეთი ლაპარაკი არასდროს ჩემთან არ ყოფილა. უნდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ნაციონალური მოძრაობა ძალიან აკრიტიკებს იმ პროექტს, რომელიც ჩვენ 2012 წლის დეკემბრის თვეში მივიღეთ ამნისტიის კანონის სახით და უამრავი პატიმარი, უდანაშაულო პატიმარი გამოუშვით, მე მიმაჩნია, რომ ეს არის ძალიან გმირული ნაბიჯი საქართველოს პარლამენტის უმრავლესობისა, მაშინდელისაც მე ამაში მივიღე მონაწილეობა, ჩემი წვლილიც არის ამ საქმეში, პირდაპირ ვამბობ, რომ ის 11 ადამიანი, რომელიც ეგრეთ წოდებული ენვერის საქმით იყო დაშლილი, პირადად ჩემი დაჟინებული მოთხოვნით, იმიტომ რომ საქართველოს მაშინდელი მთავრობა და განსაკუთრებით ჩინაგან საქმეთა მინისტრი, მაშინდელი ირაკლი ღარიბაშვილი თავს იჭერდა ამ 11 ადამიანის ამ სიაში შეყვანაზე და მე კატეგორიული მომხრე ვიყავი, მიუხედავად იმისა, რომ დღესაც კი არ ვიცნობ ამ ადამიანებს. მე მჯერავს, რომ ადამიანების რაოდენობა ციხეში უნდა იყოს ნაკლები და საქართველოს პარლამენტის წევრი უნდა დღენიადაგ უნდა ფიქრობდეს, რომ ადამიანების რაოდენობა ციხეში შემცირდეს. მე საერთოდ პატიმარი ვიყავი მხოლოდ ერთ თვის განმავლობაში. მე დღესაც მოვაწერე ხელი, მაგალითად იმ სამი ახალგაზრდის გამოშვებაზე, რომელიც შეხლა შემოხლის გამო, როცა დავით ლორთქიფანიძეს ხელით შეეხო ახალგაზრდები რუსთავიორის მხარდამჭერ აქციაზე, მე დღეს მოვაწერე ხელი, რომ ისინი თავდებით გამოშვებული იყოს, ასე ვთქვათ, თავისუფლებაში განიხილოს სასამართლო მისი პროცესი. ასე რომ მე უფრო ჰუმანისტი ვარ ამ საქმეში, უნდა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ საქართველოს პარლამენტის წევრებთან ასეთი საუბარი არ ყოფილა, მაგრამ მე არ გამოურიცხავ. მე არ ვფიქრობ, რომ ზვიად ქორიძე და ალიკო ელისაშვილი ტყუილ ინფორმაციას აუცილებს და ძალიანაც კარგია, რომ მათ ამოიღეს ხმა და ხმამაღლა თქვეს და ამხილეს ის დეპუტატები, რომლებიც საქართველოს პარლამენტში ზიან. ეს იქნება ნაციონალური მოძრაობიდან, ეს იქნება უმრავლესობიდან, თუ ეს იქნება დამოუკიდებელი დეპუტატები. არავითარ შემთხვევაში ჩვენ აქ უნდა ვიყოთ ღია და მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ მოვექცეთ კანონის უზენაესობის ფარგლებში. ეს არის ჩვენი ამოცანა. მადლობა მურმან დუმბაძეს, საქართველოს პარლამენტის ვიცე-სპიკერს რვიანში მონაწილეობისთვის. ჩვენ კიდევ ერთი რესპონდენტი გველის, რესპუბლიკელი ლევან ბერძენიშვილი, ქართული ოცნება კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენელი. რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ საინტერესოა მისი პოზიცია, ვინაიდან ალეკო ელისაშვილმა თქვა, რომ დავით უსუფაშვილის და თინათინ ხიდაშელის ორივე იყო საქმის კურსში იმ თემასთან დაკავშირებით, რაც მან უკვე პროკურატურაში ჩვენებად დადო. დროებით.